ახალბატონებს მეტი პასუხისმგებლობა აკისრიათ. მეტი პასუხისმგებლობა ვინემრა მამაკაცებს. მამაკაცები შეიძლება ისე ძლიერები არიან, ისე რაღაც რაღაცა მიაჩნია თავი, მაგრამ ახალბატონები საერთოდ ოჯახისთვის ძირამის აკეთებენ ამას ფასიანას. უმავობას ბავშვები გადიიტანებენ და თეჯის გარეშე გაზრდილი მეტი დაჩაგრულიან ახალბატონი. მამაკაცი უფრო სულ სხვანაირი რჩევებით გამოირჩევიან და სხვა იმით. ესენი არიან თავგადაზებული რა. Parlamentçi kalemi konu da çok güzel.